რა გზავნილია საქართველოში ვიქტორ ორბანის ვიზიტი კანდიდატი წევრის სტატუსის შესახებ შეფასებამდე ერთი თვით ადრე. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი თბილისში მომავალ კვირას ჩამოვა. ამის შესახებ თვითონ განუცხადა ჟურნალისტებს ესპანეთში, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრიც არის ჩასული. ორბანმა პირდაპირ გაიმეორა პრემიერ ღარიბაშვილის რიტორიკა საქართველოსთვის სტატუსის არ მინიჭების უსამართლობაზე. თუმცა საქართველოსა და უნგრეთის ლიდერების მიდგომები უკვე დიდი ხანია თვალში საცემად მსგავსია. მაგალითად, ჰომოფობიური განცხადებები გააკეთა პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე თვის წინ ბუდაპეშტში გამართულ კონსერვატიულ კონფერენციაზეც, რომლის ამოცანადაც ლიბერალებისთვის კოშმარის მოწყობა სახელდებოდა. როგორ ფასდება ეს ვიზიტი თბილისში, ლუკა ხაჩიძე გვეტყვის. Ja, თბილისში ვიქტორ ორბანის ვიზიტის ზუსტი თარიღი უცნობია, თუმცა თავად უნგრეთის პრემიერმა ცოტა ხნის წინ მედიასთან განაცხადა, რომ საქართველოში იქნება მომდევნო კვირას კაბინეტის წევრებთან ერთად. Სწორედ საქართველოზე საუბრის დროს ვიქტორ ორბანმა თქვა, რომ ის არის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთში გაიმეორა ქართული ოცნების პროპაგანდა იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს წინა შემთხვევაში საქართველოსათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე უარი იყო უსამართლო გადაწყვეტილება. უნგრეთის პრემიერი უფრო შორსაც წავიდა და მან თქვა, რომ ევროკავშირის ლიდერები არიან ეგოისტები, რადგან არ სურთ, რომ საქართველოს ჰქონდეს წვდომა ფინანსურ რესურსებთან. და ეს მაშინ, როდესაც სწორედ ფინანსური დახმარების, დემოკრატიის მხარდაჭერის, ასევე მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, სწორედ ევროკავშირი არის საქართველოს შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი. საქართველოსთან დაკავშირებით გრანადაში კომენტარი გააკეთა ევროკომისიის პრეზიდენტმაც, მან რეფორმების დღის წესრიგზე გააკეთა აქცენტი, ზოგადად ევროკავშირის ლიდერების განწყობა მთავარი გზავნილი იმ ქვეყნების მიმართ, რომელთაც სურთ, რომ გახდნენ ბლოკის წევრები, არის შემდეგი, რომ მათ აქვთ საშინაო დავალება და თუ რეალურად სურთ, რომ შეუერთდნენ კავშირს, მაშინ ეს დავალებები ზედმიწევნით უნდა შეასრულონ. გრანადაში ლიდერებისას შეხვედრა დღეს დასრულდება, დაგეგმილია, რომ გამოქვეყნდება ერთობლივი დეკლარაცია, სადაც უნდა იყოს ჩანაწერი გაფართოვებასთან დაკავშირებითაც. მოკლედ ნახოთ, როგორი იქნება ეს ჩანაწერი, დაკონკრეტდება თუ არა ქვეყნები და რაც მთავარია, როგორი იქნება ფორმულირება საქართველოსთან დაკავშირებით. თქვენი გაწევრიანების ერთგული მხარდამჭერი ვარ. ძალიან უსამართლობაა, რომ არ კპირდებიან გახდეთ წევრი, რაც შეიძლება მალე. ამასთან თქვენ ძალიან კარგი საქმე გააკეთეთ და ძალიან გჭირდებით. რაც შეეხება შარშანდელ გადაწყვეტილებას, ლიდერები ეგოისტები არიან. არ სურთ შეგიშვან და მიიღოთ ფინანსური რესურსები, რაც გჭირდებათ. უწოდებენ გაფართოების დაღლილობას, რაც სრულიად უსამართლოა თქვენი ქვეყნისთვის, ასე რომ საჭიროა გაგიზიაროთ ის, რაც გვაქვს, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ ჩვენ გჭირდებით. თქვენი ქვეყნის დიდი აგიტატორი ვარ. მომავალ კვირას თქვენთან ჩამოვდივარ. გვაქვს ერთობლივი სამთავრობო შეხვედრა თბილისში და უნგრეთის მთავრობა აბსოლუტურად ყველა მინისტრი იქ იქნება. ჩვენ შევაჯამეთ პროგრესი საქართველოში, ბევრი რამ გააკეთდა, ბევრი ჯერ კიდევ გასაკეთებელია. ასე რომ ჩემი მთავარი გზავნილია, გამოიყენეთ შესაძლებლობა ახლა, მიეცით ბიძგი, იყავით ძალიან მკაფიო რეფორმების პროცესში და პოლიტიკაში, რომელზეც შევთანხმდით. ჩვენ გვაქვს გაფართოების ხანგრძლივი ისტორია. ქვეყნები, რომლებიც ევროკავშირს უერთდებიან, უნდა იყვნენ მზად ამისთვის. გაფართოება ნიშნავს, რომ კანდიდატმა ქვეყნებმა უნდა განახორციელონ რეფორმები. მათ იციან თუ რა უნდა გააკეთონ. ევროკავშირის მხრიდან კი ჩვენ უნდა მოვემზადოთ. ეს არის პირველი შემთხვევა მრავალი წლის განმავლობაში, რომ ჩვენ ასეთ ფუნდამენტურ საკითხზე გვაქვს ასეთი მაღალი დონის განხილვა. პირველ რიგში საუბარია ევროკავშირის გაფართოებაზე. ვიცით, რომ ჩვენი განზრახვა საბოლოოდ მივიღოთ დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები ევროკავშირში 20-წლიანი დაპირებების შემდეგ. იგივე გეგმა გვაქვს მოლდოვასთან და უკრაინასთან დაკავშირებით და პერსპექტივაში საქართველოსთანაც. ჩვენ მხარს უჭერთ ყველა ქვეყანას, რომელსაც ნამდვილად სურს ევროკავშირში გაწევრიანება. თუ ისინი განახორციელებენ საჭირო რეფორმებს და გადადგამენ ნაბიჯებს, როგორც ეს ჩვენ გავაკეთეთ. ჩვენ გავატარეთ ბევრი ძალიან რთული რეფორმა, რომელიც უნდა გაგვეკეთებინა. ეს მოითხოვდა დიდ ნებისყოფას საზოგადოებიდანაც, რომ გაეძლოთ ამ ყველაფრისთვის, მაგრამ ჩვენ ეს გავაკეთეთ და ვფიქრობ, თქვენც იცით, რომ ამასთან დაკავშირებით შეღავაც არავინ უნდა ელოდოს.
ვიქტორ ორბანი საქართველოში ჩამოდის ევროკომისიის შეფასებამდე ერთ თვით ადრე და ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ამან შესაძლოა ევროკავშირის დედაქალაქებში დამატებითი კითხვები გააჩინოს, რადგან როგორც იცით, თავად ბლოკში უნგრეთი მიიჩნევა პრობლემურ ქვეყნად, რადგან მათ აქვს სერიოზული პრობლემები, მათ შორის კანონის უზენაესობის, მედიის თავისუფლების ნაწილში. ანალიტიკოსები ასევე ჩვენთან საუბარში იხსენებენ ბოლო პერიოდში არაერთხელ გავრცელებულ ცნობას იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა უნგრეთი შეეცადოს, რომ დააშანტაჟოს ბლოკის სხვა წევრები საქართველოს საკითხთან დაკავშირებით და მოიქცეს ასეთი ტაქტიკით უთხრას უნგრეთმა ევროკავშირის სხვა ლიდერებს, რომ ის არ დაუჭერს მხარს, რომ ევროკავშირმა გახსნას მოლაპარაკებები უკრაინასთან, თუ საქართველო ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ჩვენ ექსპერტებს ბუნებრივი ასევე ვთხოვეთ, შეეფასებინათ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებები, რომელიც მან გააკეთა გუშინ გრანადაში. ისინი ბუნებრივია ამ ნაწილში იხსენებენ, რომ პრემიერი ყოველთვის თავს ესხმის ევროპულ სტრუქტურებს, მათ შორის ამ შემთხვევაში კომისიასა და საბჭოს, ამბობს, რომ თითქოს მათი შეფასებები და გადაწყვეტილებები იყო უსამართლო, რასაც ანალიტიკოსები კონტრპროდუქტიულს უწოდებენ, რადგან სწორედ კომისიამ და შემდგომ საბჭომ უნდა აუნთოს საქართველოს მწვანე შუქი იმისათვის, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მოიპოვოს. არსებობს ეს ცნობილი გამოთქმა: მითხარი, ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი, ვინ ხარ შენ. აი, ამ პრინციპიდან თუ ვიხემძღვანელებთ, ფაქტურად ჩანს, რომ თქვა იგივე სტრატეგიული ურთიერთობები უნგრეთთან არ ამგონია, რომ საქართველოს წაადგეს, იმიტომ რომ უნგრეთი თვითონ არის პრობლემური წევრი ევროკავშირის, რომლის მთავრობა გადახრილია ავტორიტარიზმისა და ბოლოსნების ხელისუფლებას. აქვს იმედი, რომ უნგრეთის მეშვეობით მოახერხებს ის რაღაცნაირად, თუ მინდოდას ვეტოს უფლებით, იგივე უკრაინის საკითხზე ან თქვა სხვა საკითხებთან დაკავშირებით, აიძულოს დანარჩენი წევრები მიიღებინო საქართველოს კანდიდატის სტატუსი. არ ამგონია, რომ ეს იყოს გონიერი სტრატეგია და ამ რამე შედეგი მოიტანოს? საქართველოს ხელისუფლება ცდილობს, რომ ამ პროცესს შეხედოს, როგორც ასე ვთქვათ, ალაკარტ მენიუ და ამოარჩიოს იქიდან, შეასრულოს რაღაცები, ან გადადგას ამბიჯები რაღაცა მიმართულებით და არ შეასრულოს ისეთი რაღაცები, რომელმაც შეიძლება სამომავლოდ მის ძალაუფლება შეუქმნას საფრთხე. კანდიდატის სტატუსი გახდა ერთგვარი ინსტრუმენტი გარკვეული პოლიტიკური ბრძოლისა, ამასაც ეს აღიარა კიდევაც მართველი ხელისუფლების წარმომადგენელმა, როცა მან თქვა, რომ მათთვის მნიშვნელოვანია ეს სუფთად არჩევნების ჩელიჯი. ანგარიში არ იწერება ერთ დღეში და ორ დღეში და პრაქტიკულად ერთ ორ კვირაში ანგარიშის დაწერა, როგორც ასე დასრულდება. ამიტომ დროს ძალიან ცოტა გვაქვს. გარდა იმ 12 პუნქტისა, ყოველ დღე ჩვენ ვხედავთ, რომ ისეთი სახის მოვლენები ვითარდება საქართველოში, რომელიც აყენებს ზიანს მათი გადაწყვეტილების, ვთქვათ, შესაძლებლობას და мотиваციას. ესეთი სახის რიტორიკა არის აბსოლუტურად კონტრპროდუქტიული. სამწუხაროდ ხელისუფლება ევროინტეგრაციას ხედავს ძალიან ვიწრო კონტექსტში, საკუთარი ძალაუფლების ფლობის კონტექსტში. ძალაუფლების პოლიტიკური დანაწილება, ინკლუზიურობა, მედია თავისუფლება, კანონის უზენაესობა და ამ მსხვილთაერთან დაკავშირებული რეფორმები, ამ რეფორმებს უკავშირებს აბსოლუტური ძალაუფლების დაკარგვასთან, რაც თავის თავად არის საქართველოს ეროვნული დღესასწრების უზურპაციის მცდელობა. ევროკომისია გაფართოების პაკეტს, რომლის ფარგლებშიც შეფასდება საქართველოს პროგრესი, 12 რეკომენდაციის შესრულების კონტექსში გამოაქვეყნეს ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში. ერთი თვე არის დაახლოებით დარჩენილი, შეგვიძლია ასეც ვთქვათ, და სწორედ ამ დროს მართველი გუნდი კიდევ უფრო ააქტიურებს პროპაგანდას იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს გასულ შემთხვევაში, წინა შემთხვევაში ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება იყო უსამართლო. ასევე ისევ აანონსებენ, რომ ახდიან ფარდას, ფორმულირება ასეთიც არის ხოლმე, რომ იტყვიან რა დისკუსიები მიმდინარეობდა იმისათვის, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი არ მიეღო. ამავე კონტექსტში ისინი ხშირად ახსენებენ გლობალური ომის პარტიას.